გამარჯობა. იცით რომ ექსელი გაძლევთ საშუალებას რამდენიმე გვერდი ერთდროულად დაამუშავოთ. მე გახლავართ რეზობერაძე და ამ ვიდეოში გაჩვენებთ როგორ ხდება ეს. დავიწყოთ. ამისთვის ასეთ მარტივ ხერხს უნდა მივმართოთ. პირველ რიგში კონტროლ ღილაკზე ხელის დაჭერით გააქტიურეთ ის გვერდები, რომელთა ერთად დამუშავებაც გსურთ. ამ შემთხვევაში sheet 1 და sheet 2. დავიწყებთ წერას, დავუშვათ. ერთიანი დავწეროთ A1 უჯრაში, ორიანი დავწეროთ B2 უჯრაში, ხოლო C2 უჯრაში დავწეროთ ფორმულა A1 + B1 და enter. აქვე შევუცვლი ფერს ერთ უჯრას და შევუცვლი ფერს მეორე უჯრას. ნახოთ რა შედეგი მივიღეთ. მეორე გვერდზე გადავედი. შედეგი არის ზუსტად იდენტური, რაც გვაქვს პირველ გვერდზე. ამ ორი გვერდიდან კონტროლ ღილაკით sheet 1-ს და sheet 2-ს ერთდროულად გააქტიურება მომცა საშუალება, რომ ორივე გვერდზე ვიმუშაო ერთდროულად და რასაც გავაკეთებ ერთ გვერდზე, ის ავტომატურად აისახება მეორე გვერდზე. ნახოთ კიდევ ერთი მაგალითი. დავუშვათ გვაქვს 3 სხვადასხვა გვერდი ექსელის ფაილში, სადაც მოცემულია შემოსავლები და ხარჯები. თვის ჭრილში ეს არის იანვრის თვის მონაცემები, ეს გახლავთ თებერვლის თვის მონაცემები და მარტის თვის მონაცემები. მინდა რომ ეს სამი ცხრილი დავამუშაო ერთად. როგორც თქვით, კონტროლ ღილაკზე ხელის დაჭერით 1, მეორე და მესამე გვერდი გავააქტიურე და ვიწყებ მუშაობას. დარწმუნებული ვარ, რომ ამ შემთხვევაში სამივე გვერდი ერთდროულად მუშავდება. დავწერ შემოსავლები, რომელიც უდრის ჯამს აი ამ უჯრების და ეს ფორმულა შემიძლია გადავავრცელო, გავაბოლდო და დავუბრუნდე საწყის პოზიციას. ასევე შესაძლებელია რომ შევცვალოთ პირველი სვეტის ფერი, მაგალითად მუქი მწვანე და კონტრასტულად თეთრი ბოლდით. შემოსავლები უკვე იყოს ოდნავ უფრო ღია მწვანე, აქვე მინდა მქონდეს ხარჯები, რომელიც ასევე იქნება ჯამი აი ამ ჩანაწერების და აქაც გადმოვავრცელებ ბოლომდე Ctrl B იმისთვის რომ გახდეს ბოლდი, აი ეს ჩანაწერებიც მოდი გავაბოლდოთ და ესეც ავირჩიოთ ღია მწვანე. და ბოლოს გქონდეს მოგება, რომელიც იქნება შემოსავალს მინუს ხარჯი. და ესეც შემიძლია გადავავრცელო ბოლომდე, რა თქმა უნდა, ეს ჩანაწერებიც გავაბოლდოთ და ამას უკვე მივანიჭოთ ოდნავ უფრო მუქი მწვანე ფერი. სულ ეს არის რისი გაკეთებაც მინდოდა პირველ გვერდზე. მოდი ახლა ვნახოთ პირველ გვერდზე გვაქვს ეს შედეგი, რომელიც ჩვენ დავამუშავებთ. მოდი ვნახოთ შემდეგ გვერდებზე რა მოხდა. მეორე გვერდზე ზუსტად იგივე შედეგი, მესამე გვერდზე ზუსტად იგივე შედეგი. დარწმუნებული ვარ, გვერდების ერთდროულად დამუშავების ფუნქცია ძალიან გამოგადგება თქვენს ყოველდღიურ საქმიანობაში. მომავალ შეხვედრამდე.